ეს ბებია ჩემია, საახალწლო ფუსფუსისას. რომ არა ის, არ იქნებოდა ეს ვიდეო, რადგან არ იქნებოდა დედაჩემი და არ ვიქნებოდი მე. ასეთი რამ კიდევ შვიდ შვილიშვილს შეუძლია მოგითხროთ. ეს ფოტო არ არის ძალიან ხარისხიანი, მაგრამ ზუსტად ასახავს ბებოს დაუზარელს და მოფუსფუსეს. აი დანარჩენს კი. ერთ სვიტში მოგიყვებით როგორია ბებო. მახსოვს, როცა ქოდალურში ვისვენებდი, მომიწია დაუგეგმავად წამოსვლა და არ მქონდა ფული და ბებოს ვეუბნები 5 ლარი ხო არ გაქვს, რომ გზის ფული მომცე. თქო და ხო რა თქმა უნდა მომცა ხუთიც და მაგაზე მეტიც. და თან გამოსვლისას გამაფრთხილა პაპას არ უთხრა ისიც მოგცემსო. აი ესეთია, ემეტება ყველასთვის ყველაფერი, შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის ხო თავისთავად, მაგრამ ეს მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება, ნათესავები, ახლობლები, მეგობრები, ვინც კი გააჩნია გარშემო, ყველასთვის ყველაფერი ემეტება და არ ენანება. ბებო, მინდა რომ დაბადების დღე მოგილოცო, მინდა რომ იყო ძალიან ჯანმრთელად, კარგად, მინდა რომ ფეხზე ოპერაცია გაიკეთო, რომ უფრო და უფრო მაგრად იყო და არ გავიგრო თქვა რომ დაობერდიო, იმიტომ რომ შენ არ ბერდები მიყვარხარ. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ბაბოს დაბადების დღეა. გაიცი რა, გილოცავთ. გილოცავთ, მრავალს და ეს არის ბებო კიდევ ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა, ხო? მიულოცე. ბებოს მისალოცი პატარა ვიდეო, რა ვითარებაში წავარ, იმ ვითარებაში გიგზავნი მარი. გილოცავ მარიამ, კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი, ბედნიერად და გახარებული ყოფილიყავი შენ შვილებს და შვილიშვილებს. ჩემი ტრაქტორი უბერავს. კარგად იყავით აბა. მარი, ჩემო ძვირფასო, გილოცავ დაბადების დღეს. დაესწარი მრავალს ავთოსთან ერთად და შენ მრავალრიცხოვან ოჯახთან ერთად, ყველა საყვარელ ადამიანებთან ერთად. გვიყვარხარ სულ ყველას. ჯანმრთელი და ბედნიერი იყავი ცხოვრების მანძილზე. დღე გრძელობას გისურვებ, კარგად ყოფნას გისურვებ, ყოველივე კარგი გამეგოს თქვენგან. ბებო გილოცავ დაბადების დღეს, ძალიან მიყვარხარ და მენატრები და არ ინერვიულობ, მალე მოგაკითხავთ, იმედია. გამარჯობა, მარიამ, გილოცავ დაბადების დღეს და ესწარი მრავალს ჯანმრთელი და ბედნიერი. იხარე იმ მრავალს ჯამიერე თქვენს მონაგარში. მიყვარხარ. ჩემი მეუღლის ხელი აკლია, რომ შევაერთოთ. მარინა ბიცოლა ძვირფასო, ტკბილო, თბილო, საყვარელო, ჩვენო გემრიელო, გილოცავთ დაბადების დღეს. გილოცავთ. გილოცავთ. დედა გილოცავ დაბადების დღეს. კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი. ღმერთმა მრავალი წელი შეგმატოს. იხარე და იმრავლე შენს მონაგარ შვილებში და შვილიშვილებში. მამიდა გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარე. დიდხანს უნდა გყავდე ჯანმრთელი და ბედნიერი. უზომოდ მიყვარხარ და მეიმედები. მარინა ბებო გილოცავ დაბადების დღეს. მრავალს დაესწარი, ჯანმრთელი და ბედნიერი ყოფილიყავი. ძალიან მიყვარხარ და ძალიან მენატრები. მიყვარხარ უზომოდ, თან ძალიან, ძალიან, ძალიან მიყვარხარ შენ და ავთო პაპა. ბებო გილოცავ დაბადების დღეს. მრავალს დაესწარი და ძალიან მიყვარხარ. მუა. მამიდ გილოცავ დაბადების დღეს. მრავალს დაესწარი. ძალიან, ძალიან, ძალიან მიყვარხარ. გვაცდი ბევრს. მამიდა გილოცავ, მრავალს დაესწარი ჯანმრთელად, შენ საყვარელ ოჯახთან და ადამიანებთან ერთად. მიყვარხარ ძალიან და მინდა დიდხანს გვყავდე. მამიდა გილოცავ დაბადების დღეს დიდი სიყვარულით, მრავალს დაესწარი, ჯანმრთელად, ბედნიერად, სულ გახარებული ყოფილიყავი მთელი ცხოვრება შენი შვილებით და შვილიშვილებით. მიყვარხარ ძალიან. ჩემო ძვირფასო მარო, ჩემო საყვარელო მეზობელო. გილოცავ დაბადების დღეს, დაგლოცავ შენ ავთან დილთან ერთად. შენ ხარ ძალიან თბილი, ტკბილი, საყვარელი, ერთგული. აი ეგ არ დაგეკარგო ცხოვრებაში, მე ერთადერთს გისურვებ ჯანმრთელი იყოს შენი ცხოვრება და ეგ შენი სილაღესი, კეთე, მაგალითის მიმცემი ადამიანი ხარ. არ დაგეკარგოს, გისურვებ შენი ქმარ-შვილი, შვილიშვილების კარგად ყოფნას და. ბედნიერება სულ ქონდეს დღე სიხარულისა და მრავალი წლები გეცოცხლოს ჩემო მარიამო. მიყვარხარ ძალიან და რა ვიცი, გლოცავ. ჩემო მეზობელო მარიამო, გილოცავ შენს დღეს. უფალი გფარავდეს მუდამ შენ და შენს ოჯახს, შენ საყვარელ ხალხს. გისურვებ წარმატებებს ცხოვრებაში, წინსვლას, პირველ რიგში ჯანმრთელობას, რაც საჭირო ადამიანისათვის. ძალიან საუკეთესო ადამიანი ხარ, ძალიან მიყვარხარ მეც და ჩემს ოჯახსაც და ასევე ყველასაც. ღმერთმა დაგლოცოს და სულ დალოცვილი გამყოფოს. მამიდა, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი შენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, შენ შვილებთან, შვილიშვილებთან ერთად. ჯანმრთელობას და წინსვლას გისურვებ ცხოვრებაში. ღმერთმა სულ ლამაზი და ბედნიერი წლები შეგმატოს. მიყვარხარ ძალიან. ბიცოლა გილოცავ იუბილეს, ღმერთმა ჯანმრთელად გამყოფოს, დიდხანს იცოცხლე. ძალიან მიყვარხარ როგორც მშობელი დედა. ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოს და ჯანმრთელად გამყოფოს შენ მეუღლესთან ერთად, რა თქმა უნდა. დიდხანს იცოცხლე და მიყვარხარ. გილოცავ დაბადების დღეს. მრავალს დაესწარი, ჯანმრთელი, ბედნიერი. ბებია? შენ საყვარელ ოჯახთან ერთად დიდხანს უნდა გვყავდე. მარინა, ჩემო საუკეთესო ადამიანო, გილოცავ დაბადების დღეს, დაესწარი მრავალს. გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიხარულს შენ საყვარელ კვალშვილთან და შვილიშვილებთან ერთად. მიყვარხარ ძალიან. მამიდა, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი შენი საყვარელი ადამიანებით, ჯანმრთელად და ბედნიერად. მიყვარხარ. გიორგევნა, გილოცავ, ჯანმრთელობას გისურვებ და კარგად ყოფნას. შენთვის კეთილი სურვილი ხალხთან ერთად. მამიდა, გილოცავ შენ მთელს მრავალს დაესწარი, სულ გახარებული და ბედნიერი ყოფილიყავი შენს ოჯახთან ერთად და საყვარელ ადამიანებთან ერთად. მიყვარხარ, მიამაყები, რომ ასეთი მამიდა მყავს. ბიცოლა, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი. გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, გახარებას, დიდხანს იცოცხლეს, გიხარე და გაიხარე შენ ლამაზ ოჯახთან ერთად, შენი შვილებში და უფალი იყოს შენი მფარველი. მინდა რომ დიდხანს იყო და იხარო და იხარო ბედნიერი იყო მთელი შენი ცხოვრება. ბებო, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი და ბედნიერი სიცოცხლე გქონდეს. მიყვარხარ. დედა, გილოცავ დაბადების დღეს. დაესწარი მრავალს, ჯანმრთელი, ბედნიერი და გახარებული იგვიმყოფოს შენი თავი ღმერთმა მამასთან ერთად. ბედნიერად და იხარეთ მრავალი. მარინა, გილოცავ დაბადების დღეს. მრავალ დაესწარი ჩემო კარგო, შენი ქმარით, შვილებით, შვილიშვილებით, გოცნი მაყვალა. მამიდულა, გილოცავ დაბადების დღეს. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. მიყვარხარ ძალიან. ეს კი პაპა, რომლის ვიდეოც არ მაქვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ საღამოს ასე მოგილოცავს. მუდამ.